დღესალმებით ლევან ნიკოლეიშვილს ისკვიერტდება პირდაპირ ეთერში. საღამომშვიდობისა, ლევან, მადლობა რომ დღეს ხართ ჩვენთან ერთად. როგორ დაახასიათებდით და როგორ ახსნიდით იმ პროცესს, რომელიც ახლა მიმდინარეობს, ორი ლოკაცია, რუსთაველის გამზირი და ასევე მთავრობის ადმინისტრაცია, თუმცა ახლა ჩვენ ხედავთ, რომ წვავენ. ქართული ოცნების დროშას წვავენ. გავს ყოველ შემთხვევაში ფერით. მთავრობის ადმინისტრაციასთან არის განსაკუთრებით ესეთი აგრესიული ჯგუფი, რომელიც გამოირჩევა საგდების როლითაც და ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფითაც. როგორ აფასებთ ამ მოვლენებს? რა თქმა უნდა, ნეგატიურად ხარ ჩვენ რომ მიყვეთ ლოგიკას. დიახ. რატომ არის ეს ხალხი შეგდებული? ხომ თითქოს და ეცრა აბსოლუტურად უაზრობას და ვაქ საქმეებს, რომ კანცელარიას ის არც პარლამენტში არავინ არ იმყოფება, სამუშაოდ გეთამთავდა ასე ვთქვათ. და რატომ უნდა გქონდეს ადამიანებს იმის სურვილი, რომ მივიდნენ ვთქვათ საგრძნობ შენობასთან, ან შეეძლონ საგრძნობ შენობაში შეხვდეს, ხო? არანაირად არ ჯდება ლოგიკას. მაგრამ მთავარი რომ რაღაცნაირად ინიციაცია გამოიწვიონ იმისა, რომ თითქოს და შეძლებენ, ეს არის ერთი ვარაუდი, რომ რომელიმე შენობის დაკავებას და ამით რაღაც სიმბოლოს შეჭიდებიან. ამ დროს ეს ყველაფერი არის ერთი პრობლემისაზიდან გამომდინარე, რომ ეს ხალხი არის ასე ვთქვათ დატრენინგებული ესეთი სცენარებისათვის, აი ესეთი ქმედებებისათვის. უბრალოდ უკაცრავად, უბრალოდ მათ არ აქვს ეხლა ზუსტად მიღებული განაცხადება, რომელი სცენარი გაათამაშა. ხომ არა, რა ვარიანტები აქვთ? შეგვიძლია ამაზე ვიმსჯელოთ? აი რა შესაძლებლობები და ბრიგადის ინსტრუქტორი ხო ვინ გასცემს ინსტრუქციას? ინსტრუქცია ხა ეს რამოდენიმე ტრენინგი ჩაუტარდა და სხვადასხვა სწორედ ეს არის მათი მთავარი აგრესიის მიზეზი, რომ აი ამ ტრენინგების დაფინანსება როგორ ხდებოდა და ეს ყველაფერი როგორ იყო დაგეგმილი, სწორედ ეს კანონი არის, ის გამჭირვებლობის კანონი, რომელიც ამ დაფინანსებას გამოამჟღავნებს. მათ ეს არაცხობს და იციან, რომ მომავალში ეს დაჭდება. ხა მე მთლიანობაში რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ დაძაბული სიტუაცია და ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ესე ზუსტად კარტოს ვერ გააკეთებს ადამიანს, თუმცა მაინც ფიქრობ, რომ ეს არის ერთგვარი რეპეტიცია და დიდი ვარჯიში იმისათვის, რომ ისინი მოემზადონ უკვე არჩევნებისათვის. ანუ არჩევნების დროს ან არჩევნების შემდეგ გაატარონ უფრო სერიოზული აქციები იმისათვის, რომ ჩვენი დილეტანტური ხედვით შეგვექმნა შთაბეჭდილება, რომ პოლიციასთან დაპირისპირება არის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ელემენტი ამ პროტესტის გაგრძელების. ხო, აი თქვენ როგორ აგვიხსნით ამ მომენტს? ვიღაცა რომ აი ვთქვათ, გაილახოს ან დაზიანდეს გმირის იმიჯი შეიქმნას და ასე შემდეგ. იგივე რაც ელისაშვილმა გააკეთა, ხო? დიახ. ელისაშვილი არ ვიცი ხა რამდენად აზრულებ და ამხრივ, მაგრამ ვინც დაუგეგმა, ანუ ვინც შესთავაზა ამის გაკეთება, მან იცოდა კარგად, რომ ელისაშვილი თუ მიიღებდა ისეთ დაზიანებებს, ან გაილახეოდა თქვა იმ დაგვარად, რომ შემდეგ იჩვენებინათ დაზიანებული სახე, მომაკვდავი სახე, რომ ნელა უკვე ეს იგი გმირის სტატუსი მიიღო. მსხვერპლის ამპლუა შეიძლება, ხო? რა თქმა უნდა, ნაციონალები და რადიკალები საერთოდ აი ესე დროს არ ერიდებიან არაფერს. მათთვის ადამიანი არაფერს არ წარმოადგენს, თუ კი ის მსხვერპლი იქნება ისეთი, რომ რაც მათი მიზნის ასრულებისთვის უფრო კარგი იქნება და ამ ასრულებაში მათ ასევე ეხმარება ხო გარკვეული უცხო ძალები, ეს უფრო გააძლევს, როგორც მათ მიერთიათ მათ საქმიანობას. ეხლა ეს ყველაფერი რა ხდება, ხო, თორე წარმოგიდგენთ კიდევ ერთხელ ღამეა, არავინ შენობაში არ იმყოფება, ვისთანაც არ ვთქვათ მართლა გინდა შენი პროტესტი გამოყატო და შენობასთან მიდიხარ პოლიციის რაღაც პროვოკაციას ცისიგო წამოაგურო, იქნება დაგიჭირონ და იქნება რაღაცა მოხდეს ესეთ. თითქოს დაზრე არა ამ ყველაფერს, მაგრამ ერთი არის რომ მიშეკვეთეთ ამ ხონდა გაამართლოთ თავის საქმეები, რომ თქვა არ დაგიხარჯიათ არც ენერგია, არც პული ისთვის, რომ გენესტრენგი გავიარეთ და მეორე კიდევ ერთხელ რატომაც მე ესე მგონია, რომ ეს არის რეპეტიცია და ამ რეპეტიციის დროს არა ის უბრალო აქციის მონაწილეები, უფრო ზევით დამგეგმარებლები ეს არიან, ცდილობენ შეისწავლონ თუ როგორ იმოქმედებს სახელმწიფო ძალოვანი. პოლიცია როგორ უმკლავდება აი ამ პროვოკაციას, ამ მეთოდს რას უპირისპირებს, თუ შეგეძლიათ როგორ? იცით რა, რამოდენიმე ტაქტიკა არსებობს და პოლიციას თავისი ინსტრუქციის მიხედვით სრული უფლება აქვს, რომ ეს აქცია დღესვე დაშალოს მაგალითად. და ამისთვის სხვადასხვა ინსტრუმენტები გააჩნია და აბსოლუტურად მშვიდობიანად კონგვარი დაზიანების გარშე ამის მაგალითებს ჩვენ ვნახეთ, ხო? მაგრამ ძალიან თავშეკავებულია. მაგრამ ეს არის მეორე, ეს ესე ვთქვათ,
სიმშვიდის ტაქტიკა, რომელიც ასევე აჩვენებს არა მარტო ჩვენს საზოგადოებას, არამედ მეორად უცხოელებსაც, რომ აი სახელმწიფო როგორ მოქმედებს ამ შემთხვევაში. არ არის კანონს გინდა რაღაც გამოხატო შენი პროტესტი, მიუხედავად იმისა, რომ ეს პროტესტი გაუკვირულია მას საკურება ეთქვიმ, მაშინ შენ არავინ არაფერს არ გეცი და პოლიცია იქცევა ადეკვატურად ამ შემთხვევაში. ლევან, ამ შემთხვევაში კი ბეტონ დაასრულეთ და კითხავ. მაგრამ არის ერთი ყველაზე მთავარი რამ, რომ აქ თითქოს დამინდის ნერვების ზონა, მაგრამ ამ ხალხმა არის ერთი ყველაზე მთავარი, რომ ეს ხელისუფლება ძალიან პრინციპული, პოლიცია საკმაოდ კარგად არის მომზადებული და კიდევ ერთხელ უნდა გავიხსენოთ, ჩვენ სხვადასხვა აქციების ნებოთ დაშლა დარბევა როგორ ხდებოდა, ხო? გავიხსენოთ იგივე თქვა რას ეკეთებდა წინა ხელისუფლება აქციების დაშლის შედეგად და როგორ ხდებოდა ადამიანების დარბევა. ან გავიხსენოთ თუნდაც ეს ოპოზიციაში გადაარგებული გახარეს შემთხვევა, როდესაც როგორ დაშალა მან აქცია და რამდენმა ადამიანმა მიიღო დაზიანება და დაზარალება. და დღევანდელი შინაგან საქმეთა მინისტრი გომალაურის პერიოდი გავუწევთ, ზუსტად გახარეს შემდეგ, სადღაც პროცენტი 1-2 თვის შემდეგ იყო წესდროსთან. ასევე რაღაც საპროტესტო აქცია და მხოლოდ წყლის ჩავლის გამოკვლევა მოხდა. დღეს ესეც არ ხდება. უბრალოდ ზოგიერთი ადამიანი, რომელსაც რამე წარს აკეთებს, ზედმეტად აჭამებს თავის ასე თქვა შეძლებებს და უკვე ქვას ესვლის ან პირდაპირ რაღაც. ხო, აი ხლაც ლევან ბოდიში გაწყვეტინებთ, მაყურებელს უნდა უთხრათ, რომ აქციის მონაწილეები პოლიციელების მისამართით ისვრიან კვერცხებს, გვატყობინებენ ჩვენი კორესპონდენტები, რომლებიც ადგილზე იმყოფებიან. ხო, ეს არის გამოწვევის რაღაცა ტაქტიკა, რომ იქნება რამინერაც ყობილებიდან გამოიყვანონ ადამიანები, პოლიციელების სამოდასწოები და შემდეგ ისინი გადავიდნენ შეტევაზე. თორემ ჩვენ აი ერთხელ განაცხადეთ გუშინდელ სიტუაციას, ზუსტად პარლამენტის უკანონო წყურები, არ ვიცი ალბათ ეს უკანონო კონსულტაციაში კადრებს, რომ პარლამენტის უკანა კარებთან, პოლიციის კარებთან ისე ცოტა მოშორებით აი ჩიტაძის უჩასთან, აქეთ უკვე აქციის არომადგენ რომ მას ნელა დაიწყეს ხუების როლა. და ცოტა ხანში გამოშთა ამ აქციაზე, მათი ლიდერები ვაშაძე გამოშთა, ჭარკოტაძე გამოშთა და შემდეგ და რაღაცა ესეთი გაჭიმული სახეებით მიემართებოდნენ იქნებ და როგორც კი პოლიცია გადმოვიდა ჩხალებში შეტევაზე და ამ პროვოკატორების ვინც ქვეფსიცოდა დაკავებები დაიწყო, აი ესეც ამერად როგორ მოახერხეს ამ ლიდერებმა გაქრობა, რამდენად გამოცანას წარმოქმნეს, თუმცა არც ისეთი გამოცანას, იმიტომ რომ ჩვენ ვინახია თითქმის ყველა აქციაზე, რაც მე თავი მახსოვს, რომ ხდებოდა რაღაცა დაზარალება ადამიანების დაშლა და შემდეგ და ლიდერები ქრებოდნენ მომენტალურად. ნუ როგორ წესი ეს ახლაც ხდებოდა გუშინაც, ხო, პრინციპში ისე გაქრნენ ეს ლიდერები, რომ საერთოდ არ მიწოდა გასათვალისწინებლად, რომ ამ ლიდერებს ახლა ვინც იქ არიან წარმოადგენენ, თანაკავ ვინ არიან წარმოადგენლები, ყველაფერს ხო ხდებით და რა ადამიანები, რომელსაც მორალური უფლებას კი არ აქვს, რომ ხალხის სახელით ან ლაპარაკობდნენ, ან ხალხის სახელით თუნდაც მცირე რაოდენობის ხალხის სახელით ვინც იქ არის რუსულების რუსული კანონის შესახებ და რუსების წინააღმდეგ. მადლობა ლევან.